რა შეიძენ TL გრუპის სადგომზე 16,000 დოლარად? ეს არის 2017 წლის Tesla Model S, რომელიც ჩვენ სამხრეთ კორეიდან ჩამოვიყვანეთ. ეს არის Tesla Model S 90D, 4/4-ზე ვერსია, 90 კილოვატიანი ელემენტებით. დაზიანება იყო მარჯვენა ფრთაში, შეიცვალა და შეიღება მარჯვენა ფრთა, დანარჩენი ავტომობილი არის ქარხულ საღებავზე. ულამაზესი წინა მხარე და წინა პარკინგ კონტროლი. ულამაზესი უკანა მხარე და უკანა პარკინგ კონტროლი. საკმარისი ადგილი საბარგულში გენერატორისთვის, კარის სახელურები გამოდის თავისით. ულამაზესი პანორამა და უცნაური ჭიქის ჩასადები. სავარძლები და საჭე რეგულირდება ელექტრონულად. საჭის და ყველა სავარძლის გათბობა, თითქმის 360 კამერა, ავტომობილი არის ბალიშებზე და ბონუსად მანქანა ხედავს მოჩვენებებს. ეს იყო 2017 წლის Tesla Model S 90D, 142,000 კილომეტრი გარბენით, ფასი კი 16,000 დოლარი.